ბრალს წაუყენებენ დავით კეზერაშვილს, ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა თავდაცვის ყოფილი მინისტრის მიმართ სამართლებრივი დევნა დაიწყო. დავით კეზერაშვილს განსაკუთრებით დიდი ოდენობით ფულის მოთხოვნასა და ქრთამის მიღებაში ადანაშაულებენ. გამოძიების ინფორმაციით კეზერაშვილის მიერ განხორციელებული უკანონო სქემების შედეგად სახელმწიფომ 50 მილიონამდე ლარი ზარალი ნახა, თავად კეზერაშვილმა კი უკანონო შემოსავლის სახით დაახლოებით $12 მილიონი მიიღო. გამოძიები დადგინდა, რომ დავით კეზერაშვილმა პირადი სარგებლის მიღების მიზნით თანხმობა განუცხადა დანაშაულებრივი ჯგუფის წევრებს ნიკოლოზ დავითაშვილს და იოსებ იმნაძეს, რათა გამოეყენებინა მისი პირადი სამსახურებრივი მდგომარეობა და ფარველობა გაეწია აღნიშნული პირების უკანონო საქმიანობისთვის. დავით კეზერაშვილი ამჟამად საქართველოში არ იმყოფება, მას ბრალს დაუსრებლად წაუყენებენ. კეზერაშვილმა იმის ნაცვლად, რომ მიიღო ზომები დანაშაულებრივი სქემის აღსაკვეთად, რაც მისი უშუალო კომპეტენცია იყო როგორც ფინანსური პოლიციის უფროსის, დათანხმდა უკანონო ბიზნესის ფარველობას და ქრთამის აღებას. დავით კეზერაშვილი იღებდა ვალდებულებას საბაჟო, საგადასახადო და სხვა მაკონტროლებელ ორგანოებზე თავისი ავტორიტეტით გავლენა მოეხდინა და ხელი შეეწყო დანაშაულებრივი ჯგუფისთვის.